ცნობილი გერმანელი ავტომობილის მიხელ შუმახერის სამედიცინო ისტორია რამდენიმე დღის წინ გამოვიდა კომიდან საავადმყოფოდან მოიპარეს და გასაყიდად გაიტანეს. დოკუმენტაციის ავთენტურობა დადასტურებული არ არის. შეგახსენებთ, რომ შუმახერი რამდენიმე დღის წინ გამოვიდა კომიდან, რის შემდეგაც სარეაბილიტაციო კურსის ჩასატარებლად შუმახერი საფრანგეთის გრენობლის საავადმყოფოდან შვეიცარიის ქალაქ ლუიზიანაში გადაიყვანეს. 29 დეკემბერს ალპებში თხილამურებით რეალის დროს შუმახერმა სერიოზული ტრავმა მიიღო, რის შედეგადაც ექვსი თვე ხელოვნურ კომაში იმყოფებოდა. Предложение приобрести документы за 50 тысяч.